მარ არსებობს ჩანაწერი ხომ არ ჩაუწერია ვინმეს მისგან ეს საუბარი მე ამის შესახებ ვერ გეტყვი თავარია რომ ეხლა პროკურატურაში დაიწყოს გამოძიება მე ეჭვმეპარება იმ სრულიად უპასუხისგებლო განცხადების შემდეგ რომელიც ჩვენ მოვისმინეთ დღეს პროკურატურისაგან რომ ამ საქმეს კონდეს დიდი პერსპექტივა მაგრამ ასევე ფიქრობ რომ ეს არის ძალიან სერიოზული გამოწვევა ჩვენი საზოგადოების წინაშე არამხოლოდ პოლიტიკოსების არამედ საზოგადოების ყველა წევრის წინაშე რომ ჩვენ ყველა ერთად არასამთავრობო სექტორმა და ხებმა და ხებმა მივახციოთ ამ გამოძიებაზე სრული ობიექტურობის დადგენას. ერთი რამ, რასაც ყველა ისინი აღნიშნავენ, კიდევ არის რომ აი როდესაც დაბრუნდა ბოლოს თუ არ ვცდები ეს იყო 18 მარტი, ბოლოს როდესაც დაბრუნდა სახში, ის იყო უმძიმეს მდგომარეობაში და პირველი ორი დღის განმავლობაში საერთოდ ვერ ახერხებდა დალაგებით საუბარს და ყველანი ერთხმად ამბობენ რომ ეს ადამიანი იყო ინტენსიური ფსიქოტროპიული ზემოქმედების ქვეშ ან ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ როგორც გუნავას ასევე სხვათა და სხვათა საქმეებზე ვიცით როგორ ასმევდნენ და უკეთებდნენ ნარკოტიკებს მე პირადად მგონია რომ ეს ადამიანიც იმყოფებოდა ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ მოწმეთა გატაცების საუბედურო და მართლა ტრაგიკული პრაქტიკა ჩვენში უკვე უკანასკნელი წელიწად ნახევრის განმავლობაში ძალიან აქტიურად იკიდებს ფეხს მე ამავე საქმეზე იცით რომ გატაცებული იყო წინახელისუფლების შემთხვევაში იცით რა წინაშე ხელისუფლების შემთხვევაში თუ იყო მსგავსი ბრალდებები ეხლა ცალკე ვერ დავიწყებ საუბარს რომელი შეესაბამება სიმართლეს და რომელი არა მაგრამ თუ რომელიმე შეესაბამება სიმართლეს ეს ვერ იქნება გამართლება იმისათვის რომ ამ პირობებშიც იყოს აი ასეთივე მოპყრობა პატიმრების მიმართ ანდა მოწმეების მიმართ და მე გორგაძეზე გითხარით ამავე საქმეზე გატაცებული არის გორგაძე სხვა ეპიზოდთან დაკავშირებით და ჩვენ თქვენმა კამერამ სხვა შორის დააფიქსირა თუ როგორ ეს ადამიანი გაიტაცეს ასევე სხვა საქმესთან დაკავშირებით ხურჩის ეპიზოდთან დაკავშირებით არიან სხვა ადამიანები გატაცებული ყველას გვახსოვს მოწმეს უთიდის ეპიზოდი როდესაც ის ტყეში გაიტაცეს და ტელეფონი ჩამოართვეს აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია რომ შერჩევით სამართალზე ბრძანებდით თქვენ დასაწყისში მაგალითად იმ კასრების ეგრეთ წოდებულ საქმეზე ბალოიანი რომელიც უშუალოდ ჩანს იმ კადრებში ის საერთოდ განთავისუფლებული არის ყოველგვარი პასუხისგებლობისაგან ხოლო დანარჩენი ადამიანები ვინც მისი ჩვენებით არის წარდგენილი მარცვაჯულების ეგრეთ წოდებული მარცვაჯულების წინაშე ისინი არიან დაპატიმრებული ბატონო მგზავრ დაუბრუნდეთ უშუალოდ თათუხაშვილის საქმეს ბაჩო ახალაიას მეუღლე კიდევ ერთ ვერსიაზე საუბრობს ანი ნადარიშვილი ამბობს რომ სავარაუდოდ ჩალვა თათუხაშვილის დასჯა კრემლის დავალებით მოხდა ვინაიდან 2007 წელს კოდორის სპეცოპერაციისას ის რუს დივერსანტა ჯგუფის ნეიტრალებაში მონაწილეობდა ამ ვერსიაზე რა კომენტარი გაქვთ თქვენ იცით რა მე ვარ საქართველოს პარლამენტის წევრი იმ პარლამენტის წევრი რომელმაც დაახლოებით ერთი წლის წინ მიიღო ყოვლად სამარცხვინო აქტი ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრებად სახელდებისა რუსი აგენტების კრილნიკოვის ჩახალიანის სხვების და სხვების რომელთა პოლიტიკური სიმპათიები დღემდე არ არის დადგენილი არავის უთქვამს რომ თუ ისინი არიან პოლიტპატიმრები რა პოლიტიკური მისწრაფებები ჰქონდათ ამ ადამიანებს რომ საქართველოს პარლამენტის უმრავლესობამ ასე სამარცხვინო ნუ მიანიჭა მათ ეს სტატუსი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რაც ამბობს ქალბატონი ანი ნადარეიშვილი, მით უმეტეს რომ ბატონმა ვიტალი ჩურკინმა კოდორის სპეცოპერაციის შემდეგ მე შეგახსენებთ რომ ეს არის ის სპეცოპერაცია სადაც მონაწილეობდა ბატონი შალვა თავთუხაშვილი აც გარდაცვლილი და ასევე რომან შამათავა რომელიც დაპატიმრებული არის ხურჩის საქმეზე და ჩვენ მათ შორის თქვენ ეთერში მე პირადადაც მისაუბრია ბატონი რომან შამათავას დაკავების და პატიმრობის შესახებ მაშინ ვიტალი ჩურკინმა თქვა რომ იცის ორი გვარი თუ ვინ იყო ამ სპეცოპერაციაში ყველაზე უფრო აქტიურად ჩართული და ეს ორი ადამიანი უნდა დაისაჯოს. ერთი ადამიანი ამათგან არის მკვდარი შალვა თავთუხაშვილი, ხოლო მეორე არის დაკავებული გამოგონილი ბრალდებით ხურჩის ეპიზოდთან დაკავშირებით. ამიტომ სავსებით შესაძლებელი არის რომ ქართველი პატრიოტების დაკავება უკავშირდებოდეს სწორედ იმას რომ ყველა იმ ადამიანისათვის ვინც რამე გააკეთა ამ ქვეყნისათვის ვინც წლების განმავლობაში თავს წირავდა ძალიან სერიოზულ და საფრთხეშემცველ ოპერაციებში დღეს ხდება მსხვერპლი იმის რომ ისინი უნდა როგორც ბარტყები გადაუგდოთ ჩვენს მოწინააღმდეგეს. თქვენ გინდათ რომ შესაძლოა რომან შამათავაც კრემლის დავალებით ისჯება. დიახ, იქ იყო ორ ადამიანზე საუბარი, კიდევ ხაზგასმით ვამბობ, ვიტალი ჩურკინის განცხადებაში და რომან შამათავაც მონაწილეობდა იმ ოპერაციაში, სადაც განადგურებული იქნა რამდენიმე რუსი დივერსანტი და ასევე 7 აიყვანეს ჩვენმა სპეცსამსახურის წარმომადგენლებმა. ტყვედ
ორ ადამიანზე იყო საუბარი და კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთი ადამიანი არის მკვდარი, მეორე არის დაპატიმრებული, ასევე სრულიად აბსურდული ბრალდებით, რომ თითქოს და ხურჩაში ებრძოდა აფხაზ სეპარატისტებს და რუს ოკუპანტებს. აი ასეთი არის რეალობა, ამიტომ ქალბატონი ანის განცხადება მე მიმაჩნია, რომ სავსებით შესაძლებელია, რომ ახლოს იყოს სინამდვილესთან. ასევე თქვენის მებართვით დაუბრუნდები მოწმეთა გატაცების თემას და მე რამდენიმე ფაქტი ჩამოვალე, თუმცა ეს არ არის სრული ჩამონათვალი და ჩვენ ვიცით თუ როგორ იტაცებენ მოწმეებს, როგორ აწამებენ მას და მათ და როგორ აიძულებენ სხვადასხვა ჩვენებების მიცემას, მაგრამ ამ კონტექსტში მინდა გავიხსენო ის გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მიიღო მოწმეთათვის ჩვენების მიცემის მოწმეთა დაკითხვის წესთან დაკავშირებით. გუშინ თქვენ ეთერში იყო საქართველოს პრეზიდენტი მარგველაშვილი, რომელსაც სურდა, მაგრამ შიშის გამო ვერ დაადო ვეტო აი ამ გადაწყვეტილებას. მე მინდა მანაც იცოდეს და საქართველოს მოსახლეობამაც, მას რომ ყოფნოდა გამბედაობა და მაშინ დაედო ვეტო ამ კანონისათვის. ეს ადამიანები, ძნელაშვილი და გილაური, რომელზეც ხაზგასმით არა მარტო შალვათავთხაშვილი, არა უკვე ბევრი ვინმე ამბობს, რომ ისინი არიან მთავარი მწამებლები ჯანყარაშვილის და მთავარი მწამებლები ყაჩაღი ფარცხალაძის, დღეს შალვათავთხაშვილი, ისევე როგორც რამდენიმე სხვა ადამიანი, იქნებოდა ცოცხალი. ასე რომ ბატონო პრეზიდენტო, მინდა ბატონ პრეზიდენტს უთხრა, თქვენი გადაწყვეტილებით, თქვენი შიშით აი ამ გადაწყვეტილებისათვის, მიხედავად იმისა, რომ თქვენ გქონდათ სურვილი, რომ მიიღოთ ასეთი გადაწყვეტილება, აი ამის გამო დღეს ქართველი პატრიოტები ცოცხლები აღარ არიან. მე ძალიან გთხოვ თქვენ იფიქროთ იმაზე, რომ მიიღოთ იმ ტიპის გადაწყვეტილებები, რომელიც ქვეყნისათვის არის მნიშვნელოვანი და არა მხოლოდ პატრიოტული ერთგულებით არის განპირობებული ბიძინა ივანიშვილის მიმართ. დიდი მადლობა ბატონო, სამწუხაროდ უმრავლესობას არ აქვს საშუალება, რომ გიპასუხოთ. ნუგზარციკლაური იყო ჩვენი სტუმარი გემშვიდობით ბატონო, და აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ბოლო წუთამდე ველოდით უმრავლესობის პრესსამსახურისგან პასუხს, რომ უმრავლესობიდანაც ყოფილიყო ჩვენი სტუმარი ერთ-ერთი წარმომადგენელი და მას პასუხი გაეცა ამ პრეტენზიებზე, თუმცა საბოლოოდ ვერავინ ვერ ან არ ისურვა გადაცემაში მოსვლა, ამიტომ ჩვენ დაგვრჩა მხოლოდ უმცირესობის წარმომადგენელი სტუმარი.